საქართველოს პრეზიდენტმა დღეს პარლამენტის მიერ დამტკიცებულ საკონსტიტუციო ცვლილებებს ხელი მოაწერა ხელმოწერამდე დოკუმენტმა საქართველოს პარლამენტში რედაქტირება გაიარა, პრეზიდენტს კი გასულ კვირას გადაეგზავნა. ამას გარდა დღეს საქართველოს პრეზიდენტი, განათლებისა და მეცნიერების მინისტრი დიმიტრი შაშკინი და ამერიკის ელჩი საქართველოში ჯონ ბასი პროფესიულ სასწავლებელ ცენტრ სპექტრს ეწვივნენ. პრეზიდენტი სპექტრში მძიმე სამშენებლო ტექნიკის ოპერატორისა და შემდგომის ახალი სასწავლო კურსის პრეზენტაციას დაესწრო და სიტყვითაც გამოვიდა. მისი განმარტებით ქართველი პოლიტიკოსების ნაწილ საქართველო მხოლოდ რუსთაველის პირველი ნომრიდან 38 ნომრამდე გონია. მიხეილ სააკაშვილმა ასევე მსოფლიო ბანკის მიერ გამოქვეყნებულ რეიტინგები შეაფასა და აღნიშნა, რომ დადებითი მონაცემები საქართველოს რიგით მოქალაქეების წარმატებასა და კეთილდღეობას წარადგენდა. მსოფლიოს თითქმის 200 ქვეყანაში და 175 200 ქვეყანაში საქართველო მიჩნეული იქნება, რომ არც ეს სხვა ქვეყანას ამ ხელა გამოჯობესება არ ქონია, ყველა მსოფლიოს ქვეყანა ერთად აღებული ბოლო 5 წელიწადში, როგორც ქონდა ეს ჩვენ ქვეყანას. აი, თუ მე მკითხავთ რა არის ერთ-ერთი მთავარი შედეგი ვარდების რევოლუციის, რა არის მთავარი შედეგი ის, რომ 7 წლის წინ ხალხი იდგა წვიმაში, ქარში, არ შეეპოვა უსამართლობას, მთელი მსოფლიოს გასაგონად აიმაღლა ხმა და დღედაღამე შემდეგ იშრომა, ხელები დაიკაბიძა, ყველაფერი რა თქმა უნდა იდეალურად არ იყო, ბევრი რაღაცა შეცნობებიც იყო, აღმავლობაც იყო და სერიოზული ჩავარდებიც და ტრაგედიებიც. მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ ვართ პირველი რეფორმატორი, ნომერ პირველი რეფორმატორი მსოფლიოში.